Ukraina აგრძელებს სამშვიდობო ფორმულაზე მუშაობას, რათა დაასრულოს რუსეთთან თითქმის ორწლიანი ომი. დავოსში მთელი მსოფლიოდან არიან მოწვეული ეროვნული უსაფრთხოების მრჩევლები. Ukrainis prezidentma ვოლოდიმირ ზელენსკიმ სხდომაზე თავისი შტაბის უფროსი გაგზავნა. Სოფლიო ეკონომიკური ფორუმის ყოველწლიური შეხვედრა ამ წელს უკრაინის სამშვიდობო ფორმულის მოლაპარაკებების მეოთხე რაუნდი დაიწყო და მას უკრაინა და შვეიცარია მასპინძლობენ. Მალტაში გამართული წინა ტურისგან განსხვავებით, რომელსაც ჩინეთი არ დასწრებია, აქ უფრო მეტი ქვეყანა მონაწილეობს. Მე უკრაინის პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელს ანდრეი ერმაკს გავესაუბრე და ვკითხე, ცდილობს თუ არა კიევი ჩინეთის სამშვიდობო მოლაპარაკებებში ჩართვას. მნიშვნელოვანია ის, რომ ამ ქვეყნებს, რომლებიც ამ მოლაპარაკებებში მონაწილეობენ, ნამდვილად სურთ დაეხმარონ უკრაინას ამ ომის დასრულებასა და მშვიდობის დამყარებაში. მაგრამ არსებობს განსხვავებული აზრები, იდეები, თუ როგორ შეიძლება ამის გაკეთება. ყველა ქვეყანას თავისი გამოცდილება აქვს. მშვიდობის დასამყარებლად და პროგრესისთვის აუცილებელია ჩინეთის ჩართულობა. ჩინეთის პრემიერ-მინისტრი ლიციანგი ამ კვირაში დავოსში დელეგაციას უხელმძღვანელებს. უკრაინა აღიარებს, რომ რუსეთის მოკავშირე ჩინეთი უნდა შეიყვანოს იმ ქვეყნების სიაში, რომლებიც სამშვიდობო მოლაპარაკებებში მონაწილეობენ. უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი არ დასწრებია კვირას გამართულ შეხვედრას, თუმცა ის იქნება აქ, დავოსში, და 16 იანვარს სიტყვით გამოვა მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე.